დილამშვიდობის დილის მოამბე პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას ახალ ამბებს ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. ოთარ ფარცხალაძე გამოძიებასთან თანამშრომლობისთვის მზად არის და ის ახლა შესაბამისი უწყებიდან შეტყობინებას ელოდება. ეს განცხადება ყოფილი მთავარი პროკურორის ადვოკატმა გაგიმოსიაშვილმა გააკეთა. მისივე თქმით, მტკიცებულებების სახით არსებობს დაცვის მიერ კანონიერად მოპოვებული გამოკითხვის ოქმები და თვითმხილველების ჩვენებები, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ შემთხვევის ადგილზე არანაირი თავდასხმა არ ყოფილა. მისივე თქმით, ეს იყო მხოლოდ წამიერი გაურკვევლობა, რომელიც დაცვის სამსახურმა გაანეიტრალა. შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით გამოძიებამ გენერალური აუდიტორის ლაშა თორდიას გამოკითხვა უკვე დაასრულა, ოთარ ფარცხალაძის გამოკითხვა კი უახლოეს მომავალში მოხდება. ველოდებით გამოძახებას და გამოძახების შემთხვევაში ნებისმიერ დროს შეგვიძლია და მზად ვართ მივიდეთ და ვითანამშრომლოთ გამოძიებას. არანაირი თავდასხმაზე არ იყო საუბარი, უბრალოდ ეს იყო წამიერი გარკვეული სახის გაურკვევლობა, რომელიც როგორც უკვე აღნიშნე, კერძო პირადი დაცვის უშუალო აქტიური ჩარევით განეიტრალდა. ვიდეო ჩანაწერთან დაკავშირებით ჩვენ მიმართული გვაქვს და ველოდებით რა წამს ჩვენ გვექნება ამის შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, საზოგადოება ამ ჩანაწერებს იხილავს. დარწმუნებული ვარ, თბილისის მერიაში კორუფციულ გარიგებას ადგილი არ ჰქონია. ასე ეხმაურება თბილისის მერი დავით ნარმანია გენერალური აუდიტორის ლაშა თორდიას განცხადებას, სადაც აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელი ყოფილ მთავარ პროკურორს ოთარ ფარცხალაძესა და თბილისის მერიას შორის სავარაუდო კორუფციულ გარიგებაზე ლაპარაკობს. ამის მიუხედავად დავით ნარმანიას განცხადებით, მერია აუდიტის დასკვნას დაელოდება, რომლის გამოქვეყნების შემდეგ მათი მხრიდან საპასუხო პოზიცია იქნება დაფიქსირებული. ჩვენ ველოდებით აუდიტის დასკვნას, რომლის გასწრების შემდეგაც შევძლებთ გავაკეთოთ სრულყოფილად კომენტარები და გამოვხატოთ ჩვენი პოზიცია. მე ღრმად ვარ დარწმუნებული და აბსოლუტურად ვიცი ის, რომ კორუფციულ გარიგებას ნამდვილად ადგილი არ ჰქონია, კანონმდებლობის და წესების სრული დაცვით იქნა ეს გადაწყვეტილებები მიღებული, გადაწყვეტილებები ჩვენთან მივიღეთ, ასე რომ რაიმე ისეთ მნიშვნელოვან საფრთხის შემცველს მე ამაში ვერ ვხედავ. თუმცა მაინც ველოდებით დასკვნას. ლაშა თორდიასა და ოთარ ფარცხალაძეს შორის რამდენიმე დღის წინ მომხდარ დაპირისპირებასთან დაკავშირებით საპარლამენტო ოპოზიცია პარლამენტში სპეციალური საგამოძიებო კომისიის შექმნას მოითხოვს. ამ ეტაპზე საგამოძიებო კომისიის შექმნის აუცილებლობას ვერ ხედავენ საპარლამენტო უმრავლესობაში. აზრთა სხვადასხვაობის მიუხედავად საკითხი პარლამენტის დღის წესრიგში მაინც შევიდა და საკითხზე ჯერ კომიტეტებში, შემდეგ კი პლენარულ სხდომაზე იმსჯელებენ. გვაქვს ასევე დადგენილების ინფორმაცია. რამაც შეიძლება საბოლოოდ მოაგვაროს და პასუხი გასცეს კითხვებს, ეს არის საპარლამენტო საგამოძიებო კომისია, პარლამენტი არის ვალდებული ესეთი კომისია შექმნას, ვინაიდან კიდევ ერთხელ დავძენ, რომ ეს ორგანო, ეს სახელმწიფო უწყება ექვემდებარება პარლამენტს და ანგარიშვალდებულია პარლამენტის წინაშე. შემოთავაზებაზე ვარის თქმა არ ნიშნავს მხოლოდ პარტიულ დაპირისპირებას ან პარტიებს შორის სხვადასხვა აზრის არსებობას, თუმცა არც კომისიის შექმნას გამოვრიცხავ იმ შემთხვევაში, თუ კი ეს პროცესი არ იქნა, თქვათ, სათანადოდ წარმართული. ბათუმის მოვლენებთან დაკავშირებით დაკავებული 8 პირის სასამართლო პროცესი დღეს გაიმართება. მათ გამოძიება მასობრივ არეულობაში მონაწილეობასა და პოლიციელებზე თავდასხმას ედავება. დღეს საქმის არსებითი განხილვა იწყება, პროცესზე მტკიცებულებების გამოკლება მოხდება. ადვოკატები მათი დაცვის ქვეშ მყოფების უდანაშაულობაზე ლაპარაკობენ, თუმცა არ უარყოფენ, რომ ისინი აქციაზე იმყოფებოდნენ. რაც შეეხება დანარჩენი პირების საქმეს, მათი სასამართლო პროცესი 19 მაისს არის დანიშნული. ბათუმის მოვლენებთან დაკავშირებით სულ 20 პირია დაკავებული. აქედან ერთი არასრულწლოვანია. ორს მერაბ გოღობერიძესა და ირაკლი ჩხვირკვიას გამოძიება აქციის ორგანიზებას ედავება. ბათუმში არეულობა 11-12 მარტს მოხდა. შეკრებილები თავდაპირველად საპატრულო პოლიციის მხრიდან მოქალაქეების დაჯარიმებასა და დაკავებას აპროტესტებდნენ. მოგვიანებით მათ ქალაქის ინფრასტრუქტურა დააზიანეს, ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილები გამოიყენეს და ავტომობილები დაწვეს. ვიცავთ ბრალდებულს, მაგრამ ერთ-ერთის მიმართ მიმდინარეობს სასამართლო ფსიქიატრიული ექსპერტიზა, რომელიც ჯერ არ დასრულებულა. დანარჩენების მიმართ შეტანილი გვაქვს ურყევი მტკიცებულებები, ეს გახლავთ ვიდეო მასალა, სატელეფონო ანზების მონაცემები და სხვა. აქვე გეტყვით, რომ აჭარის საოლქო პროკურატურას დაშვებული აქვს ძალიან მნიშვნელოვანი სამართლებრივი შეცდომები. ერთი და იგივე დეპარტამენტი აქვს მიჩნეული როგორც პროცესის წარმოებულ ორგანოდ, ასევე დაზარალებულადაც. საინტერესო იქნება მტკიცებულებთა გამოკლების ეტაპი იმ მხრივ, რომ წარმოდგენილი არის აბსურდული და უსაფუძვლო
მტკიცებული, რაზედაც ჩვენი შუამდგომლობები არ დაკმაყოფილდა წინასამართლოს ხდომაზე იმის გამო, რომ მტკიცებულები იყო საქმის არსებით განხილვისას გამოსაკვლევი და სწორედ ეს ეტაპი იწყება. სამართლებრივად ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი და არალეგიტიმური, ასე აფასებს შერიგების და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ოკუპირებულ აფხაზეთსა და რუსეთს შორის შინაგან საქმეთა უწყებების ერთობლივი საინფორმაციო საკოორდინაციო ცენტრის ფორმირების შესახებ შეთანხმებას, რომელიც სოჩში 18 მაისს გაფორმდება. ქეთევან ციხელაშვილის შეთანხმების გაფორმებას რუსეთის მხრიდან აფხაზეთში კონტროლის გაძლიერება დაფასებს და ამბობს, რომ საკითხზე თავად აფხაზებს შორის არაერთგვაროვანი რეაქცია იყო. მინისტრი ამბობს, რომ ნებისმიერ ქმედებაზე, რომელიც მიმდინარე ოკუპაციის ფონზე დე-ფაქტო ანექსიის პოლიტიკას ემსახურება, ხელისუფლებას ცალსახა რეაქცია ექნება. ეს შეიძლება განვიხილოთ როგორც მორიგი ნაბიჯი კიდევ უფრო მეტი კონტროლისათვის, კონტროლის გაძლიერებისათვის რუსეთის მხრიდან. შეიძლება ითქვას, რომ აფხაზურ საზოგადოებაში ამასთან დაკავშირებით არ არსებობდა ერთგვაროვანი დამოკიდებულება და ნამდვილად არსებობდა პრობლემური საკითხები. სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ აღიქმებოდა როგორც კონტროლის მნიშვნელოვნად გაძლიერების ინსტრუმენტად. ჰაინრიხ ბიოლის ფონდში საქართველოს სამშვიდობო პოლიტიკის თემაზე დისკუსია გაიმართა, სადაც შერიგების და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ამ სფეროში ჩართულ აუდიტორიას შეხვდა. მინისტრი სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებულ კონფლიქტების მოგვარების კონკრეტულ ხედვებსა და სამინისტროს სამომავლო გეგმებზე ესაუბრა. საკონსტიტუციო პროექტის საყოველთაო სახალხო განხილვა დამატებით 10 ქალაქში ჩატარდება. სახალხო განხილვის ფარგლებში შეხვედრები გაიმართება უნივერსიტეტებში, ასევე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან. საპარლამენტო ოპოზიცია კი ხელისუფლებას დაგეგმილ საკონსტიტუციო ცვლილებებზე კვლავ პლებისციტის ჩატარებისკენ მოუწოდებს. უპრეცედენტოდ მაღალია ამ პროცესში საზოგადოების ჩართულობა და ბუნებრივია ჩვენც ყველანაირად ვართ მოტივირებული იმ თვალსაზრისით, რომ პირველ რიგში საზოგადოებამდე სწორი ინფორმაცია მივიტანოთ, თუ რა ცვლილებების და განხორციელება იგეგმება და რატომ იგეგმება ამ ცვლილებების განხორციელება და იმავდროულად მოვისმინოთ საზოგადოების აზრი. საზოგადოება არ იღებს იმ საკონსტიტუციო ცვლილებებს, რომელსაც გვთავაზობს ქართული ოცნება. მაგრამ რამდენი შეხვედრაც არ უნდა ჩატარდეს, ვერაფერი ვერ ჩაანაცვლებს იმ მნიშვნელოვან ნაბიჯს, რაც შეიძლება გადავდგათ, თუ კი მთავრობა დათანხმდება პლებისციტის ჩატარებას, რასაც ევროპული საქართველო თავაზობთ. თბილისის მერი თვითმმართველობებში მოსალოდნელ ცვლილებებს ეხმაურება. მისი განცხადებით, ამ რეფორმის დროს ყველაზე მნიშვნელოვანია ადგილობრივ ხელისუფლებას ჰქონდეს მაქსიმალური საშუალება მოსახლეობას პრობლემების მოგვარებაში დაეხმაროს. პარტია ევროპული საქართველო კი მიიჩნევს, რომ თვითმმართველობის რეფორმა არასწორი მიმართულებით ხორციელდება და დაგეგმილი ცვლილებები დღეს ამ სფეროში არსებულ პრობლემებს და გამოწვევებს არ პასუხობს. თვითმმართველობებში მოსალოდნელი ცვლილებების მიხედვით ყველა მუნიციპალიტეტის აღმასრულებელ ორგანოს მხოლოდ ერთი ხელმძღვანელი ეყოლება და ის მერი იქნება. ეს იმ სტრატეგიის ნაწილია, რომელსაც რეგიონული განვითარების სამინისტრო უახლოეს მომავალში წარადგენს. მნიშვნელოვანი თვითმმართველობის რეფორმის დროს არის ყოველთვის ის, რომ ადგილობრივი ხელისუფლება და ადგილობრივი მოსახლეობა იყოს მჭიდროდ ერთმანეთთან, რათა რაც შეიძლება დროულად თავისი საჭიროებები მიიტანოს ადგილობრივ ხელისუფლებამ და მოსახლეობამ და ხელისუფლებამ ეს ყველაფერი გადაწყვიტოს სწრაფად. ამიტომ ნებისმიერი მოდელი აუცილებლად ამ სულისკვეთების ქვეშ უნდა იყოს ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ხელისუფლებას უნდა კონდეს რაც შეიძლება მეტი რესურსი იმისათვის, რომ მეტი პრობლემა მოაგვაროს ადგილობრივი მოსახლეობის. რეალური პრობლემა თვითმმართველობაში ეს არის ის, რომ დღეს თვითმმართველობები ემსახურებიან არა ხალხს, არამედ პოლიტიკურ ცენტრს, ბიძინა ივანიშვილს და პოლიტიკურ ქართულ ოცნებას, ასე ვთქვათ. და მეორე პრობლემა ეს არის აბსოლუტურად გაბერილი ხარჯები, გაბერილი ბიუროკრატია და არაპროფესიონალიზმი. და გარდა ამისა, თვითმმართველი ერთეულების გაუქმება ეს არის კიდევ უფრო არასწორი. სახალხო დამცველის 2016 წლის ანგარიშ საკომიტეტო მოსმენების შემდეგ დეპუტატები მიმდინარე სხდომაზე მოისმენენ. საპარლამენტო უმრავლესობა მზადყოფნას გამოთქვამს ომბუდსმენის რეკომენდაციების მოსასმენად და შენიშვნების გათვალისწინებისათვის შესაბამის რეაგირებას მოახდენს. ანგარიში 2014 წელს საქართველოში თვითონ კონკრეტული შენიშვნები რაც აქვს სახალხო დამცველს იყოს რეაგირებული, არ დარჩეს რეაგირების გარეშე და იყოს გამოსწორებული. ამიტომ თავისთავად ეს ფორმატი სწორედ ამას ემსახურება, დანარჩენი კამათი და განსხვავებული მოსაზრების გამოთქმა და რაღაც აქცენტების გაკეთება ბუნებრივია, ეს არის აბსოლუტურად
ნორმალური ჯანსაღი პროცესი. კომუნიკაციების ეროვნული კომისია საკაბელო ოპერატორებს შორის შექმნილ ვითარებას იკვლევს. კომისია საკაბელო ტელევიზიების კავშირმა განცხადებით მიმართა, რის საფუძველზეც კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ საკითხის შესწავლა მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივ დამცველთან ერთად დაიწყო. საქართველოს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის პრეს-მდივნის განცხადებით დაინტერესებულმა მხარეებმა სილქნეტის განცხადებასთან დაკავშირებით ურთიერთგამომრიცხავი კომენტარები გაავრცელეს. ამიტომ კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისია ელოდება სრულყოფილ ინფორმაციას და განცხადებას მოგვიანებით გააკეთებს. ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ რამდენიმე ტელეკომპანია საკაბელო ოპერატორებს ფასიან მაუწყებლობას თავაზობს, რაც ავტომატურად პაკეტების საფასურის გაზრდას გამოიწვევს. ამ სიახლეს მოსახლეობის მხრიდან მწვავე რეაქცია მოყვა. დაინტერესებულმა მხარეებმა ურთიერთგამომრიცხავი განცხადებები გაავრცელეს, ამიტომ თვლით, რომ დამატებითი ინფორმაცია საჭირო საკითხის საფუძვლიანად შესწავლის მიზნით, ასევე პროცესში ჩართულია კომისიასთან დამოუკიდებლად მოქმედი მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივი დამცველის სამსახური. შესაბამისად, სრულყოფილი და კომპლექსური შესწავლის შემდეგ საკითხის გაკეთდება დამატებითი განცხადებები. პროექტ ახალი მზიურის გუნდმა თბილისის მერიას წლიური ანგარიშის პრეზენტაცია წარუდგინა. პრეზენტაცია მზიურის განახლებულ კაფეში გაიმართა. პროექტი 2015 წელს დაიწყო და მისი მიზანი იყო მზიურის ტერიტორიაზე სოციალური კაფეს ამოქმედება, ამფითეატრის რეაბილიტაცია, არსებული მწვანე საფარის შენარჩუნება და სხვა აქტივობების დაგეგმვა. სოციალური კაფე გასული წლის 1 ივნის გაიხსნა და სრულად ადაპტირდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ასევე გაჩნდა თავისუფალი სივრცე სხვადასხვა აქტივობის ჩასატარებლად. პროექტის ფარგლებში სამომავლოდ სხვა ღონისძიებების განხორციელებას იგეგმება. ჩვენი მიზანი იყო ის, რომ მზიური ყოფილიყო მთელი წლის მანძილზე დატვირთული სხვადასხვა ღონისძიებებით და ქალაქში გაჩენილიყო კიდევ ერთი ადგილი, სადაც ადამიანები მოვლენ, დაისვენებენ, გაერთობიან და უბრალოდ სასიამოვნოდ გაატარებენ დროს. გვინდა რომ კიდევ უფრო მეტად დავტვირთოთ ეს ტერიტორია და ბევრი ადამიანი დაინტერესდა უკვე თვითონ მზიურის ტერიტორიით, აქ არა მარტო ჩვენ, არამედ სხვაებიც გეგმავენ სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს და უფრო მეტად გვინდა ამ ყველაფრის განვითარება. ანკარა არაპირებს ქურთების შეიარაღებული ფორმირებების ინტერესების გათვალისწინებას სირიის კონფლიქტის დარეგულირების საკითხებში, განაცხადა თურქეთის პრეზიდენტმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა ვაშინგტონში დონალდ ტრამპთან გამართული შეხვედრის შემდეგ. მისი თქმით, ესე წინააღმდეგება გლობალურ შეთანხმებას, რის გამოც ამ ჯგუფებს რელიგიური და ეთნიკური თვალსაზრისით მანიპულირების საშუალება არ უნდა მიეცეთ. ოფიციალურ შეხვედრაზე დონალდ ტრამპმა და რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა ქვეყნებს შორის ორმხრივი ურთიერთობების და ტერორიზმის წინააღმდეგ თანამშრომლობის გაღრმა საკითხები განიხილეს. პრეზიდენტმა ერდოღანმა დონალდ ტრამპი ოჯახთან ერთად თურქეთშიც მიიწვია. დონალდ ტრამპის და რეჯეპ ტაიპ ერდოღანის შეხვედრის პარალელურად ვაშინგტონში თურქეთის ელჩის რეზიდენციასთან პრეზიდენტ ერდოღანის მხარდამჭერებსა და მოწინააღმდეგეებს შორის დაპირისპირება მოხდა. ინციდენტის შედეგად 9 ადამიანი დაშავდა, 2 მათგანის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა. მომხდარის გამო სამართალდამცველებმა მიმდებარე ტერიტორია დროებით გადაკეტეს. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა გამოძიების ფედერალური ბიუროს დირექტორს ჯეიმს კომის თეთრი სახლის ეროვნული უსაფრთხოების ყოფილი მრჩევლის მაიკლ ფლინის წინააღმდეგ გამოძიების შეწყვეტა სთხოვა, რომელიც რუსეთთან შესაძლო კავშირს ეხებოდა. ამის შესახებ ინფორმაციას New York Times-ი ჯეიმს კომის მიერ დონალდ ტრამპთან შეხვედრის შემდეგ მომზადებულ ჩანაწერზე დაყრდნობით ავრცელებს. გამოძიების ფედერალური ბიუროს ყოფილი დირექტორი პრეზიდენტს თებერვალში მაიკლ ფლინის გადადგომიდან მეორე დღეს შეხვდა. თეთრმა სახლმა New York Times-ის მიერ გავრცელებული ინფორმაცია უარყო. ადმინისტრაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტს მაიკლ ფლინი ღირსეულ პიროვნებად მიაჩნია, დონალდ ტრამპს არასდროს უთხოვია ფედერალური ბიუროს დირექტორისთვის გამოძიების შეწყვეტა, აღნიშნულია თეთრი სახლის განცხადებაში. დღეს ნატოს სამხედრო კომიტეტის ხდომას გამართავს, სადაც გენერალური შტაბის მეთაურები ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხებს განიხილავენ. მთავარ განსახილველ თემებს შორის იქნება ასევე ავღანეთი და მეზობელ ქვეყნებში თავდაცვის უნარიანობის განმტკიცების საკითხები. ხდომაზე შემუშავებული რეკომენდაციები ნატოს სამიძე იქნება წარმოდგენილი, რომელიც 25 მაისს ბრიუსელში გაიხსნება. ხდომაზე ახლო აღმოსავლეთის და ჩრდილოეთ აფრიკაში არსებულ ვითარებასაც მიმოიხილავენ.
დღეს სტრასბურგში უკრაინისთვის უვიზო რეჟიმის ამოქმედების შესახებ საბოლოო დოკუმენტს მოეწერება ხელი. დოკუმენტს ევროპარლამენტის პრეზიდენტი ანტონიო ტაიანი და ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის მალტის პრემიერ-მინისტრი ჯოზეფ მუსკატი მოაწერენ ხელს. ცერემონიას უკრაინის პრეზიდენტი პეტრო პოროშენკოც დაესწრება. ხელმოწერის შემდეგ დოკუმენტი ევროკავშირის ოფიციალურ ჟურნალში გამოქვეყნდება. 20 დღის შემდეგ კი უვიზო რეჟიმი ძალაში შევა და სავარაუდოდ 11 ივნისიდან უკრაინის მოქალაქეები ევროპის ქვეყნებში გადაადგილებას ვიზის გარეშე ბიომეტრიული პასპორტით შეძლებენ. ორი ადამიანი ემსხვერპლა და 25 დაშავდა შეერთებულ შტატებში ქარიშხლის შედეგად. სტიქია ვისკონსინის შტატს დაატყდა თავს. ტორნადომ სატვირთო ავტომობილების ავტოსადგომსა და მეფრინველეობის ფერმას გადაუარა. განადგურებულია რამდენიმე საცხოვრებელი სახლი. მანამდე სტიქია ოკლაჰომასა და ტეხასის შტატებში მძიმარებდა. მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში საერთაშორისო დოკუმენტური კინოფესტივალის სინედოქ თბილისი 2017-ის დახურვის ცერემონიალი გაიმართა. ცერემონიაზე სხვადასხვა კატეგორიაში გამარჯვებული ფილმები და რეჟისორები გამოავლინეს. Civil Pitch-ის ნაწილში თავიანთი ფავორიტი პროექტი გამოავლინა ჟიურიმ. დაჯილდოების ცერემონიალს სინედოქ თბილისის ყველა პარტნიორი და მხარდამჭერი, როგორც ქართული, ასევე უცხოური ორგანიზაცია, სხვადასხვა ქვეყნის ელჩები, ქართველი და უცხოელი რეჟისორები, პროდიუსერები, ჟიურის წევრები და ფესტივალისთვის სპეციალურად მოწვეული სტუმრები დაესწრნენ. საერთაშორისო დოკუმენტური ფილმების ფესტივალი სინედოქ თბილისი 11 მაისს გაიხსნა. მაყურებელს საშუალება ჰქონდა ენახა 67 ფილმი მსოფლიოს 30 ქვეყნიდან. ჩართულიყო დისკუსიებში რეჟისორებთან ერთად და მიიღო მონაწილეობა საინტერესო მასტერკლასებში. დისკუსიები ჰქონდა, იყო კონცერტები, იყო მაყურებელმა ნახა, რომ დოკუმენტური ფილმი არ არის მაინც და მაინც თემატიკები, ეს არის გართობა, ეს არის ხელოვნება. ნახოთ მომავალი რა იქნება, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ საქართველოში დოკუმენტური კინო ძალიან ვითარდება. ეს არის რაღაცა პატარა ზღაპრული სამყარო ნიკოსი, რომელიც უნდა დასრულდეს და მოთხრობილი არის ეს ყველაფერი სიმღერებით და არის გაჯერებული მუსიკით და პოეზიით. მჟავრდებულთა მონაწილეობით რუსთაველის თეატრში სპექტაკლი 12 განრისხებული მამაკაცი დადგეს. სპექტაკლში სულ 18 პატიმარი მონაწილეობს, მათ შორის რამდენიმე უცხო ქვეყნის მოქალაქეა. 12 განრისხებული მამაკაცის ადაპტირებული სცენარის რეჟისურა და მუსიკა თავად მჟავრდებულებს ეკუთვნით. მამაკაც მჟავრდებულთა მონაწილეობით თეატრალური დასი მე-17 პენიტენციურ დაწესებულებაში ჩამოყალიბდა. მოგვიანებით სასჯელ აღსრულების და პრობაციის მინისტრის გადაწყვეტილებით მთლიანი დასი მე-16 დაბალი რისკის დაწესებულებაში გადაიყვანეს. სპექტაკლს პრემიერ-მინისტრი, მთავრობის წევრები და კათოლიკოს პატრიარქი დაესწრნენ. ის ოთახია, სადაც თქვენი დებით და განაჩენს გამოიტანეთ. საოცარი ქვეყანა ვართ, ეს მინდა ვთქვა. სადაც ასეთი რამეები ხდება და სადაც პატიმრები ასეთი მართლაც ემოციებით დატვირთულ და ადამიანურ სპექტაკლს დგამენ. მინდა რომ პირველ ყოვლისა ყველა მათ, ვინც დღეს სპექტაკლში მონაწილეობდა, უსურვო ოჯახებში მალე დაბრუნება. ეს ყველაზე კარგი გზა არის რესოციალიზაციისთვის და რაც უფრო მეტად მოახერხებთ ინტეგრირებას და უფრო მეტი ადამიანი ჩაერთვება ასეთ პროცესებში, მით უფრო კარგად გაჯანსაღდება ჩვენთან მდგომარეობა. უპრეცედენტო ფაქტი მოხდა, ეგეთი მსოფლიოში არ არის, რომ 17 პატიმარი გამოსულიყო და ეთამაშა თან წარმოიდგინეთ რუსთაველის თეატრის სცენაზე თავდაუზოგავად იმუშავეს და იმიტომაც დაიდო ესეთი რაღაცნაირად წარმოუდგენელი შედეგი.